Sakartvelos regionebshi sazogodoebis motkhovni da didi interesis gatvalisinebit partia konservativuli mozdraoba ofisebis gakhsnas ganagrzobs. Regionebshi adgilobrivi mosakhleoba partiis tsarmomadgelobit ofisebshi ikribeba da partiis liderebtan ertad kveqnis momovalsa da ideologiaze mshcheloben, romelis sakartvelosshi mtskhovreb qvela adamians aertianebs. Konservativuli mozdraobis akhali ofisebi dges gurjanshi, dedoplis tsqarosa da sagarejoshi gaixsna. Khakhis chartuloba rogorc qovoltis ari zalyan didi, ra zalyan gvakharebs. Yukarıdaki misafir çoğu insan pişirmişi, şiradı koğuşatsa, muvardını bi, sahibi bi, strolle bi, skuada skuaragat, provokatse bi, tabi sabah çıkardıya, halkma, soruğa kotille bi, ama bir tane akıdan, İsrail, lazım ha sam çıkarıp tutuba, çoğu insan mezobel Ukrayna şey, ama da çoğu insan lebi avsa ubrupt, da zust adrom halkı sudi desinatili, gamu savals, kuyruğunuz deokupasyidan da. İmidan რომ ომი ავირიდოს სწორედ ამ პარტიასთან ერთად ხედავს მე ძალიან გახარებული ვარ ჩვენ 60-ზე მეტი ოფისი გავხსენით ხოლმე ხოლმე ორ რეგიონში ესე ვთქვათ ორ რაიონში გვაქვს მცირე ესე ვთქვათ პრობლემები რომლებიც ასევე ნაციონალური მოძრაობის და ადგილობრივი ესე ვთქვათ ფაქტობრივად ტერორისტული ორგანიზაციებიდან გამომდინარეა თუმცა ცხადი ამ პრობლემებს ჩვენ გადავჭრით ფაქტი ფაქტად რჩება ის რომ კონსერვატიული მოძრაობის წინააღმდე გამოდიან მთელი ლიბერალური ყველა ძალა პლუს ლიბერალური მედიები და ის ესე ვთქვათ ტერორისტული ორგანიზაციები რომლებიც იმ უცხო ქვეყნის სპეცსამსახურებიდან ფინანსდებიან რომლებიც უკვე წლებია როგორც წესი ციხეში უნდა იჯდნენ ამიტომ ჩვენ ვაგრძელებთ მუშაობას თავისთავად ხარდია ამ საქმეს მივიყვანთ ბოლომდე და კონსერვატიული მოძრაობა პირველივე აქტივობის დროს იქნება მართველი ძალა. კახეთში დღეიდან საზოგადოება შესაძლებლობა ექნება. პარტია კონსერვატიული მოძრაობის შესახებ არამხოლოდ ეკრანებიდან, არამედ უშუალოდ პარტიის წარმომადგენლებისგან მიიღონ ყველა საჭირო ინფორმაცია. გვაქვს საკმაოდ ამბიციური გეგმები, რომელთაც აუცილებლად მივიყვანთ ბოლომდე. იქიდან გამომდინარე, რომ გძნობთ მოსახლეობის ძალიან დიდ მხარდაჭერას, ყველაფერი იქნება ისე, როგორც უნდა იყოს. Partiis წარმომადგენლობითი ოფისების მიზანია არამხოლოდ საქართველოში, არამედ მთელ ქვეყანაში გარღვიოს ბარიერი და აღმართული კედელი, რომელიც წლების განმავლობაში საზოგადოებასა და პარტიებს შორის არსებობდა. Სწორედ ამიტომ კონსერვატიულ მოძრაობას საქართველოს ყველა რეგიონში, ქალაქსა თუ სოფელში თავისი წარმომადგენლები ეყოლება, რომელთა მეშვეობითაც მოხდება მუდმივი კომუნიკაცია საზოგადოებასა და პარტიის ლიდერებს შორის. ამ დროისთვის 70-მდე ოფისია გახსნილი და მარტის ბოლომდე 80-მდე ოფისის გახსნაა დაგეგმილი.